Tamo tolili როცა მისი კოლეგები ქართულ შოუ ბიზნესში თავის დამკვიდრებას რეპის, როკის, პოპის თუ სხვა ჟანრის მუსიკით ცდილობენ, პატა თედიაშვილი ამასპარეზზე გათანამედროვებული ფოლკლორით გამოდის. მის ანგარიშზე უკვე არაერთი ნამუშევარი დაგროვდა. ამჯერად კი კლუბ მინისტერიუმში ახალი მუსიკალური რგოლის პრეზენტაციაზე მიგვიწვია. ჩუმ ვაგნერში, ასე ჰქვია სიმღერას, რომელიც კარგად დავიწყებული ძველის ახალი ვერსიაა. სიმღერა კომპოზიტორ რევაზ ლაღიძეს ეკუთვნის. ტექსტად კი ილია ჭავჭავაძის ცნობილი ლექსია გამოყენებული. საინტერესო იყო კლიპზე მუშაობა, იმიტომ რომ ძირითადი თემა ამ კლიპის გახლავთ ის, რომ მე დღევანდელი საღამო მიუძღვენი უდროოდ გარდაცვლილ ახალგაზრდა ხელოვანებს. შემსრულებელმა სიმღერა უდროოდ გარდაცვლილი ხელოვანების ხსოვნას მიუძღვნა, კონკრეტულად კი მის მეგობარს და რეჟისორს დაჩი დარჩიას. ახალი კლიპის რეჟისურა კი პაატა თედიაშვილმა საკუთარ თავზე აიღო. მე გავკადნიერდი და მე ვარ რეჟისორი, რადგან სათავე დაუკავშირდე ჩემს რეჟისორს დაჩი დარჩიას გარდაცვალებას, რომელიც ჩარშან ტრაგიკულად გარდაიცვალა და მე მასთან ფაქტიურად ძალიან ბევრი კლიპის ორგანიზება და შემდეგ მისი სრულყოფა მხდა წილად და საღამოზე მოწვეულ ექსპერტ მომღერლებს შორის პაატას სტილი არავის გაუკრიტიკებია და ეს მიუხედავად იმისა, რომ ბოლო დროს ზემოთხსენებული ჟანრი დიდად ოვაციებს არ იმსახურებს. მეთქვი იმას, რომ პაატარი ჩემი მეგობარი, უნიჭერესი ადამიანი, მინდა მივულოცო ახალი კლიპის პრეზენტაცია, ვუსურო წარმატებები. დღეს შევიკრიბეთ პაატას ახალი კლიპის პრეზენტაციის სანახავად. პაატა არის ჩემი მეგობარი, ძალიან მიყვარს, წარმატებებს ვუსურებ და დარწმუნებული ვარ, რომ კარგი კლიპი იქნება. მიუხედავად იმისა, რომ ქართულ ასპარეზზე პაატა თედიაშვილის მსგავსი არაერთი მუსიკოსი ცდილობს თავის დამკვიდრებას, ეს უკანასკნელი მცდელობებით მაინც მოწინავე პოზიციაზე რჩება. მომღერალი იმასაც უპირდება, რომ უახლოეს მომავალში კიდევ არაერთ სიახლეს შემოგთავაზებს. აგიჟებო